თაკო ჩარკვიანი, იაგო ხვიჩია არიან ჩვენი სტუმრები. იაგო ხვიჩიას ალეკო ელისაშვილთან ერთად აქვს მცდელობა, რომ ოპოზიციის რაღაც პოზიციები დაჯამდეს, რაღაც საერთო რაღაც შეთანხმებული პოზიცია არსებობდეს, ვიდრე მეხუთე რაუნდამდე. ჩვენ ოპოზიციასთან პირველი დღიდან, რაც არჩევნები დამთავრდა, ლაპარაკობთ სხვადასხვა ფორმატით. მათ შორის ინტენსიური მოლაპარაკება გვქონდა რამდენიმე პარტიასთან. გიორგი ვაშაძის პარტია ერთ-ერთი უპირველესი იყო ამ მათ შორის. ჩვენ ძალიან ბევრი საკითხი ვაგავლილი, ბევრ რამეზე ვართ შეთანხმებული. ჩვენი შეთანხმების კენსულის პროცესი ჯერ კიდევ ზაფხულში წინა საარჩევნო კამპანიის დროს დაიწყო. აქედან გამომდინარე, ჩვენ ჩვენი ურთიერთობები გაგვაჩნია ბატონ გიორგი ვაშაძესთან. მასთან პერსონალურად, რა თქმა უნდა, და მის პარტიასთანაც თავისთავად ცხადია. ქალბატონ თაკოსთან გვიან გავიცარი, ქალბატონ თაკო, და უფრო გვიან დაგვეწყო ჩვენ, დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. მაგრამ გიორგი ვაშაძეს დიდი ხანია ვიცნობ და ფიზიკურად ვიცნობთ ერთმანეთს. ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო ეს განცხადება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით ელისაშვილის, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სანამ ბატონ გიორგი წავიდოდა ამერიკაში, მასთან ჰქონდა კომუნიკაცია, ისე როგორც სხვა პოლიტიკურ პარტიებთან. და გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ვიყავით შეთანხმებული. და მე როცა ვამბობდი, რომ მე ამ გეგმის შესახებ ჩემს კოლეგებსაც ველაპარაკე სხვადასხვა პარტიებიდან და მათ არავის არ უთქვამს, რომ მე სისულელეს ვლაპარაკობდი, სინამდვილეში დიანა ნიშნავს იმას, რომ ისინი ამაში მეთანხმებოდნენ, რომ ეს იყო გამოსავალი, თუ ამაზე ხელისუფლება დათანხმდებოდა. და მე როცა სხვადასხვა პარტიასთან დავდიოდი, მე მათი სახელითაც დავდიოდი, იმიტომ რომ ჩვენ მსგავსი რაღაცა სტრატეგია ჰქონდა შეთანხმებული, რომ ეს საკითხი ისეთი საკითხია, რომელიც ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. ანუ ვაშაძე თანახმა იყო, რომ თქვენ ერთად გემსჯელათ იმ თემა შესულის პირობებზე. ჩვენ ეს ჩვენი წინადადება გიორგი ვაშაძისთვის ჰქონდა გადაგზავნილი, ჩვენ მასთან დაკავშირებით ჰქონდა შეხვედრა ამ თემასთან დაკავშირებით, და არა მხოლოდ გიორგი ვაშაძე, არამედ სხვა პარლამენტის წევრიც და სხვა პირებიც ამ პარტიიდან ამ შეხვედრას ესწრებოდნენ. შესაბამისად ჩვენი ჰქონდა პირობა, რომ ეს იყო მათთვისაც მისაღები პირობა, თუ ხელისუფლება დათანხმდებოდა, და ჩვენ მათი სახელითაც ქალბატონ თაკოს არ ვიცნობ, ერთი გამონაკლისია ქალბატონ თაკო ჩათვალეთ, მაგრამ მაგალითად პარლამენტში ეს პირობა კიდევ ერთხელ მაყურებლისთვის ეს არის პირობა, რომ ჩვენ ერთგვარ პლებისციტად ვარჩიოთ, ადგილობრივ ვააქციოთ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებს. მეოთხე პირობა, პირველ სამზე ყველა შეთანხმებული იყო. პირველ ორზე განსაკუთრებით პოლიტიკური პატიმრები გიორგი ვაშაძისა, ზუსტად ისევე ტკივა როგორც იაგო ხვიჩიას. მეორე საკითხი საარჩევნო კანდიდატობა გიორგი ვაშაძემ ჩვენზე კარგად იცის და ჩვენ ფაქტობრივად მის კვალიფიკაციას ჩვენ 2021 წლის არჩევნები როგორც წინა პირობა ვადამდელი არჩევნები. და ეს ამ ჩვენ ის კი არისო, ჩვენ ვსჯელობდით ამ თემაზე, ვიცოდით რომ უსირებდა ეს აზრი პოლიტიკურ სპექტრში, ჩვენ ვსჯელობდით ამასთან დაკავშირებით და ვეძებდით ამას რა ნაკლი შეიძლება ქონოდა. და მას შემდეგ რაც ვერ ვიპოვეთ ნაკლი, და ეს მარტო ბატონ ვაშაძესთან არ გაგვივლია, ჩვენ იგივე პროცედურა ლელოსთან გავიარეთ. ამ შეხვედრას ესწრებოდა ბატონი ბადრი ჯაფარიძე, მაგალითად ბატონი საბაბუაძე, ბატონი დათო უსუფაშვილი. ჩვენ იგივე პროცედურა გავიარეთ, მათი თანხმობაც მივიღეთ და სწორედ ამის შემდეგ წავედით ნიკა მელიასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან სალაპარაკოთ. ჩვენ ამ წუთას ნაციონალურ მოძრაობასთან შევთანხმდით იმაზე, რომ თვის ბოლომდე პარტიოსთან დაველოდებოდით შიდა პროცესებს, რომელიც ნაციონალურ მოძრაობის შიგნით მიმდინარეობს, და შემდეგ გავაგრძელებდით ამ თემაზე საუბარს, მაგრამ ჩვენ იქიდან არ მიგვიღია ნეგატიური განწყობა ამ საუბრიდან. და სხვა პოლიტიკურ ძალებთან, რომელსაც ახლა საუბრობ, რომელიც დღეს ჩემთან საუბარზე უარსაცხადებს თურმე, ჩემთვის ეს როგორი ამბავი იყო, ცე ხვალო თქვენ გამომიცხადოთ, რომ დღეს რომ მეგობრობთ მე და შენ, კარგი ურთიერთობა რა გქონდა? ეს ფანსო ვიტყვი სტუდიაში არ დავიპატიჟებით, ისე მოხდა რაღაც ამბავი. საერთოდ არ ამინდა თქვენთან ურთიერთობა. კი ბატონო, მე ვერავის ვერ დავაძალებ დიანა, რომ ჩემთან ურთიერთობა ქონდეს. მაგრამ დღეს გაოცებული ხართ ვაშაძის საჯარო უარით. რა თქმა უნდა, და ნახეთ რითი თქმა მინდა. იმიტომ რომ არასაჯაროდ უარი არ მიგიღიათ. არა, საჯაროდ ჩვენ შევთანხმდით. გესმით? და შევთანხმდით იმაზე, რომ ეს პირობა არის ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ვეცდებოდით, რომ ეს პირობა მიგვიღო ხელისუფლებისგანაც. და ამ პირობის ნაკლი, დიანა, არავის არ დაუსახელებია. აი, ხომ ლანძღავენ პოლიტიკური პარტიები სხვადასხვა, მაკრიტიკებენ, მაგრამ ამ პირობაში რა არის ცუდი, გარდა იმისა, რომ რაშუაში აპლებიციტი არჩევნებთან, პლებისციტი არჩევნებთან ნაციონალურ მოძრაობის და ევროპული საქართველოს გამო შედარდა. ჩვენ არ დაგვიწყია, ჩვენ მხოლოდ მათი პირობა გავაკეთილშობილეთ. ისე რომ დაგიბრუნდებით უბრალოდ თავს ვიკითხოთ, მას სმენია თუ არა, რომ აი ამ იდეას აქვს მხარდაჭერა თქვენს გუნდში გიორგის და პატა მანჯგალოძის სახით. ეს შეიძლება თუ არ ხდები ახლა, უბრალოდ ეს ორი ადამიანი მახსოვს, რომ მათ ესწრებენ. ერთი წუთი მე მინდა გითხრათ, რომ მუშაობის პროცესში ყველა რაღაცაზე მსჯელობს და ეძებს გამოსავალს. ზოგან ერთი ფრაზა თქვა იაგომ და მე რაღაცად მინდა უბრალოდ კი არ გამოვიჭირო, უბრალოდ ჩავეჭიდო ამ ფრაზას, რომ ჩემთვის არავის არ უთქვამსო, რომ ესო სისულელიაო და უარი
თქვენ საუბრის დროს თუ მაინც და მაინც არ გითხრას, ყველაფერს თანხმობათ იღებთ მუშაობის პროცესში, ეს არასწორ დამოკიდებულება იაგო. კი ბატონო, მე გავაგზავნე. მე გეუბნებით რომ მე თანხმობა მივიღე. უბრალოდ ეს ეთერში ვთქვი რომ მისთვის ისულელი არავის არ უწოდებია. მე ეხავე გეტყვით. მაგრამ მე შემიძლია დავამტკიცო რომ ამ თანხმობა მაქვს. ერთი წამი. ვერ დაამტკიცებთ იმის. რას ლაპარაკებით? რას ლაპარაკებით? მე არაფერს არ ლაპარაკობ, რასაც ვერ ვამტკიცებ, განსხვავებით სხვა პოზიციური პარტიებისგან. ერთი წუთით მე ხომ არ გაწყვეტინებ. ერთი წუთით ამიგეთ ყური. არსებობს ბლოკის სტრატეგია აღმაშენებელი. თქვენ თამშელობს, შემდეგ მოდის ის სტრატეგია აღმაშენებელი და თავის გიორგი არამხოლოდ ჩემს ესე იგი კუთნილ ნაწილში, არამედ თავის პარტიასთან ანგარიშ ვალდებულია ის ადამიანი საკმაოდ სერიოზული რაოდენობის პოლიცაბჭოა და პარტია და იქ მსჯელობენ ხოლმე. რომ თქვენ ისაუბრეთ. ანუ ეს მოეწონა გიორგის, მაგრამ წინააღმდეგობა შეხდა ბლოკში. არა, ბატონო, არ არის მოწონებაზე. ჩვენ ყველაფერს წინადადებებს ვდებთ მაგიდასთან, მაგრამ თანხმობა ნუ იღებთ, ამათ ძალიან გთხოვთ. თანხმობა იცით რა არის? შედეგი. ერთხელაც თქვით რომ არ ხსნის სიას, გამოვიდა გიორგი კაცურად ჩახსნასია. გითხარით მე თქვენ გუშინ წინ ჩამოსული არიყო ვაშაძე, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ხოლმე მუდმივად და მე ვიცოდი რომ გიორგი ცალკე, ოდესაც განალიზა ეს თავად მან, მე არც მქონია მასთან სატელეფონო საუბარი, მაგრამ განალიზა, გადაწონა, შეხედა რომ სხვა ვითარება შეიქმნა თქვენი საუბრის შემდეგ, ივანიშვილი წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, სხვა ცვლილება არის, პროცესი სხვა გვარად მიდის, სხვა შანსები გაუჩნდა ხალხს და ოპოზიციას, აბსოლუტურად სწორად როგორც პოლიტიკოსმა პრაგმატულად სწორად ააფასა ეს სიტუაცია და თქვა რომ მეხუთე რაუნდამდე არ არის სწორი, განსაკუთრებით პირდაპირ გეტყვით იაგო, ელისაშვილი იოსელიანის დუეტს, ესე იგი, შევხვდეთ ცალცალკე და ყურში ველაპარაკოთ, იმიტომ რომ რა გამოგავთ მერე? იმ ლაპარაკის დროს უკვე აღარ ელისაშვილი იოსელიანის დუეტი ახლა აქვს, გონხოლოდ საუბარი თუ თქვენზე, ვახოზე, სხვა. მაგასთან დავილაპარაკებთ თქვენ შემდეგ გამოგავთ აბსოლუტურად სხვა რამდა. მოდით რა ესე ვილაპარაკოთ ჩვენ. შედეგი რა დავდეთ? სტრატეგია. ჩახსენით სია. შედეგი გითხარით ხო? არ ვაპირებთ შეხვედრას ცალცალკეთქო. ხო არ შეგხვდათ? ეხლა ასეთი მიუღებელია წინადადება, რომელიც არ არის. არა, ბატონო, უბრალოდ რა ხდება, ისეთ როგორ გიხათ, მონოლითურია ოპოზიცია, ძალიან მონოლითური. და ძალიან ღელავთ რომ რაღაცნაირად იაგოს არ მინდა უთხრა, არ ვიმეტებ გულწრფელად გეუბნებით, ამისთვის რომ მართლა რაღაცა სხვა ტიპები არიან, ხვდებით რას? ნუ გამოკვეთილად ხედავთ, აი ამის არ დანახვა, არ შეიძლება რომ არანაირ პოზიციაზე საუბარი არ არის, დამოუკიდებელი ორი მოთამაშე არ არის ელისაშვილი და იოსელიანი. იაგო, შენ არ ახარ ისეთი დიახ ამ რეჟიმში განხილვის, იმიტომ რომ შეუძლებელია რაზე კამათობს ქალბატონი თაკო, ახლა მაყურებელმა იცოდეს. იმაზე მართლა ჩვენ ხო არაფერი არ აგვიხსნია. მართლა არაფერი არ აგვიხსნია. წეთ რა ვთქვი წეღან, ანუ მართლა თქვენ თუ სკანდალებს ეძებთ. პოლიტიკური პარტიის ლიდერთან ვარ შეთანხმებული, რომ ეს მისთვისაც მისაღებია. ეს იცის მისი პარტიის უმეტესმა ნაწილმა, ისევე როგორც მეორე პარტიიდან, რომელსაც ლელოქვია. მისი წევრების უმეტესმა ნაწილმა. ეს ხალხი მე შეხვდება თუ არ შეხვდება. ლელოქვისაც მისაღებია. რატო ერთი ადამიანი? რა თქმა უნდა, ეს იყო მისაღები პირობა ორივეს. და ნაციონალური მოძრაობისთვის მისაღებია თუ არა, ჯერ არ ვიცი. არა, ნაციონალური მოძრაობასთან დაკავშირებით, აი ნახეთ, მე მინდა რომ უბრალოდ ეს ყველაფერი არიყოს მხოლოდ ემოციებზე. მე მინდოდა თქვენთან საუბარი მართლა მინდოდა დღეს ვეძებ ეთერს იმისთვის რომ მე დეტალურად მოვყვე რა ხდება ოპოზიციაში. ვაპირებ ღიად ვილაპარაკო, მაგრამ ეს ეთერში ვერ ვილაპარაკებ დიანა, იმიტომ რომ მაყურებელი ვერაფერს ვერ გაიგებს. თქვენ თუ გაინტერესებთ ოპოზიციაში ბევრად ღმა და საინტერესო იაგო, იმიტომ არ მოგცემთ მე კუდიანების ძებნა. მაგრამ ასეთ რეჟიმში ვერ ვილაპარაკებ, ხო ეს არ მოგცემთ. გაგებით მოეკიდეთ ჩვენს ანუ ეს ფორმატი არ მოგწონთ თქვენს. კარგი ეთერს ვითხოვ, სადაც მე საუბრის და მოსმენის ღმა საუბარს ასწორებს. ანუ მარტო რომ იყო ეთერში, კარგი ეთერი არა, აი წარმოიდგინეთ, ჩვენ ხომ მართლა უნდა გვარჩევდეთ თითოეულ ნაბიჯს. მაგალითად, რა არის პოლიტიკურ მაგიდაზე დადებული? რას არეთანხმება ქალბატონი თაკო და მისი პარტია? რა კონკრეტულ ნაწილს? რატომ? რა შეთანხმება? მე რო ვამბობ, რომ შეთანხმებული ვიყავითო ამ ხალხთან თქო. რასზე ვიყავი შეთანხმებული? ისინი რას პასუხობენ ამაზე? ვიყავი თუ არა? თვალებში ხომ და ჩამოხედონ, როცა ტყუილს მეტყვიან, რომ არა, არ ვიყავი. მე მეუბნებით, ჩვენ არა ქალბატონი როგორ გდებდით? იაგო, შენ ახლა, შენ ახლა ევროპულ საქართველოს მიღმა
და ნაციონალების პოზიცია არც ყველა სხვა დანარჩენში კაცო ყველაფერი ვიცი მე ანუ უბრალოდ ნაციონალებს საჯაროდ არ უთხოვთ ერთის თვითთვის და უნდა უთხოვეს შიგნით დასალაგებლად ლელოსთანაც იყავით შეთანხმებულ და ლელომაც უარ გითხრათ შეხვედრას იმიტომ რომ ასე გითხრა სამუშია მე ჯერ არ ვიცი ლელოს პოზიცია ჯერ არ ვიცი და გიორგიმ გითხრათ უარ დიახ გიორგი მითხრა მაგრამ ეს გიორგი სისუსტეზე მოქმედებს და გიორგი ამითი წააგებს ჩემი აზრით იმიტომ რომ ჩვენ რატომაც ვაკრიტიკებდით ბიძინა ივანიშვილს დიანა იყო ის რომ ბიძინა ივანიშვილი არ გველაპარაკებოდა და ოპოზიციაში თუ გაჩნდა საფრთხე, რომ ისიც ისევე არ ლაპარაკობს საჯარო სივრცეში, როგორც ხელისუფლება, ჩემთვის ერთნაირი საფრთხეა ზოგადად. ბიძინა ივანიშვილი წასული ასეთი ხელისუფლება და ოპოზიცია, რომელსაც ისევ ისე უნდა გააგრძელოს ოპოზიციიდანაც კი საჯაროდ არ ილაპარაკოს და მტყუან-მართალი საჯაროდ არ გააჩიოს, ეგრე არ გამოვა. მე ასეთი ოპოზიციის წინააღმდეგი ვიქნები და ამიტომ მე მინდა საჯაროდ დამელაპარაკონ და დამალვა და არ დაველაპარაკები არ შეხვდები. იაგო, როგორც მივხვდი თქვენ ამბობთ რომ ოპოზიციის ნაწილი დახურულ კარს მიღმა სულ სხვანაირად პოზიციონირებენ და საჯარო სივრცეში სრულიად განსხვავდება. არა, ნახეთ ახლა როგორი საკითხია. მე ხო არ ვიცი, ანუ მე ვიცი ბოლოს რომ ველაპარაკე, ყველაფერი კარგად იყო. გუშინაც ყველაფერი კარგად იყო. დღეს სხვანაირად არის. მე ხო არ ვიცი, წეღან თქვა იმან ქართული ოცნების ნარატივი რაც არის, რომ კომპრომატები აქვს ნაცებს ყველაფერზე, ხო? მე ხო არ ვიცი, კაცო. ეს ელისაშვილმა რაც თქვა, სიბინძურ ეთერში არა. ხო, ეს არის ჩემი აზრით, ეს ზოგადად არის ელისაშვილი თვითონ არ ვიცი მე ელისაშვილს რა თქმა. ზოგადად ეს არის ქართული ოცნების ნარატივი, ქართული ოცნების ნარატივი, რომ იმიტომ მათ შორის ეს ყველას გაგვიგია, ჩემთვის მედიის წარმომადგენლებსაც უთქვამს, როგორც არასაჯაროდ, საჯაროდ მე მგონი არავის არ უთქვამს, მაგრამ ბევრ ადამიანს უთქვამს, რომ არსებობს ესეთი ჭორი, რომ იცი რა, არავინ არ შევა პარლამენტში ოპოზიციდან, იმიტომ რომ ნაცმოძრაობა არ უშვებს, ბოკერია და სააკაშვილი, იმიტომ რომ მათ აქვს ყველაზე კომპრომატები. არსებობს ესეთი ჭორს ცელებს ქართული ოცნება. ჩვენ ხო აი ამ ჭორების გამოსარიცხად, ყველა კითხვაზე საჯაროდ უნდა ვუპასუხოთ, რომ ყველა მიცოდეს, რომ ჩვენ პარლამენტში შარზე კი არა ვართ, კაცო. არამედ ამ პარლამენტში არ შეიძლება და როგორც კი შეიძლება, ჩვენ კონსტრუქციული ხალხი ვართ. მე გავიგე იმედია მაყურებელმაც გაიგო.